მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს პატარა ლენორმანი. ნახოთ, როგორი დღეები მოდის თქვენ ცხოვრებაში. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ უახლოეს დღეებში, რა ბედნიერება მოდის, ჩვენ არ გვინდა ნეგატივი. Მხოლოდ პოზიტივი გვჭირდება და მხოლოდ კარგი ამბები გვჭირდება. ამიტომ ყურადღებით კონცენტრირდეთ კარგ ამბებზე. ყველაფერი კარგად იქნება. აი ამ განწყობით უნდა ვიყოთ. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. აგრეთვე ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ წვდომა ქონდეთ პირდაპირ ჩართვებთან, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ჩვენს არხზე, აგრეთვე რომ არ გამოგშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. აუცილებლად უნდა იყოს გამოწერილი. უბრალოდ, ხო, გამოწერილი უნდა ქონდეთ არხი. ესე იგი, ვნახოთ ახლო მომავალი. Რა მოდის თქვენკენ ბედის ხაზზე? ნახოთ, ბედის ხაზზე რა არის დაწერილი. შევეკითხოთ. Რა კარგი არგანი ამოვიდა, გაჩვენებთ გადასარევი ინფორმაცია. გადასარევი ხალხის ლაპარაკი, რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა, ხალხის გარეშე ხო არ ხდება ყველაფერი. უნდა ჩაერიონ, უნდა გამოთქვან თავიანთი აზრები. Ну, ეს ბუნებრივია, როცა ასეთი ბედნიერება მოდის. Ბედნიერებასთან ახლავს წყალქვეშა დინებები, ნეგატიური ენერგიების გამოცოცხლება და გააქტიურება. Ეს ბუნებრივია, მაგისთვის უნდა იყოთ მზად და ამავე დროს უნდა იყოთ ფხიზლად. აი ნახეთ, გიახლოვდებათ ძალიან კარგი ინფორმაცია. ამას შეხედეთ. დიდი ბედნიერება. Თუ მარტო ამას განვიხილავთ, ეს არის მონეტების მეფე. Შესანიშნავი მეგობარი, მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც აი დიდი ალბათობით შეიძლება გახდეს თქვენი მეუღლე, აგრეთვე თქვენ აქ ჩანხართ თქვენ და აი აქ საერთოდ გულების დამა ეს არის გათხოვილი, ნუ დაოჯახებული ქალი და შეიძლება განქორწინებული. Მოკლედ, აი აქ და რაც შეეხება აი ამ მეტაფორულ გამოსახულებებს, ეს არის დიდი სიხარული, დიდი წარმატება და ესეც კიდევ დაოჯახებასთან ასოცირდება. ხვდებით ხომ? ეხლა ნახეთ, განვარცოთ ეხლა ეს ინფორმაცია, ამის შემდეგ რა ხდება. აქ ხდება სოციუმის გამოცოცხლება ამასთან დაკავშირებით. თქვენს პირად ცხოვრებაში ძალიან ყოფენ ცხვირს და ძალიან ბევრს ლაპარაკობენ თქვენზე. ზურგს უკან. Რაც იცით თუ არ იცით, სოციუმიდან გააქტიურობა და ძალიან უარყოფითი ენერგიები მოდის მათგან, ხალხისგან. აქედან გამომდინარე, ესე იგი, ხედავენ რა თქვენს ბედნიერებას, ბევრი მოშურნე გიჩნდებათ. Და აქედან და ამასთან დაკავშირებით ნახეთ, მოშურნე გიჩნდებათ ბევრი და მათგან მოდის ძალიან ისეთი უარყოფითი ენერგიები. Გაჩვენოთ, თუ არ გჭირდებათ ეს. გაჩვენებთ მაინც, რომ მე არ თქვათ, რომ რაღაცებს ვიგონი. აი ეს არის სოციუმი და ესეც არის ენერგიების დაკარგვა ან ენერგიების დაბინძურება. ნახეთ, აქ ჩანს კიდევ შემოპარვა, შემოპარული ადამიანი ან შემოპარული ადამიანები, შემოპარული ენერგიები თქვენს ცხოვრებაში. Და ეს ენერგიები ეცდებიან, რომ თქვენ გაგიფუჭოთ საქმე, ანუ აი ეს ბედნიერება, აი ამ ბედნიერებაში რომ შეგიშალოთ ხელი. ხვდებით ხო? ამისათვის რა უნდა გააკეთოთ? ეხლა დარწმუნებული ვარ, გაგიჩნდებათ ეს შეკითხვა. როგორ უნდა მოიქცეთ, რომ თქვენ დაიცვათ ეს თქვენი ბედნიერება? ამისათვის ჩვენ უნდა მივმართოთ ჩვენს ტარო ზელანდს, რომელსაც აქვს ამაზე ყველაფერზე რჩევები. აი ესე გამოიყურება ვაძიმ ზელანდიის ტარო ვარიანტთა სივრცე. Ანუ ესე იგი, თქვენს გზაზე, თქვენს ბედის ხაზზე დაწერილი არის ბედნიერება უახლოეს დღეებში და იმისათვის, რომ დაიცვათ თავი,
ai am mușorne adamianebisagan da negativuri energiebisgan amisatvis unda ragatsa unda datsva unda gaaketot ese igi vagzelet imisatvis rom datsuli igos tkveni bedniereba uarqopiti energiebisgan uarqopiti zalebisgan rogor unda moikcet nakhot ras girchevt vazim zelandis taro varianta sirtse ცოტა ლაპარაკი აუცილებლად ცოტა ლაპარაკი და ნახეთ როგორი რაღაცა ჩანს თქვენი სამყარო თქვენ უნდა დაიცვათ თქვენი ბედნიერება უნდა შექმნათ თქვენი აი ასე ვთქვათ სივრცე თქვენ და ეს ბედნიერება ვიზუალიზაციის პრინციპით აი ნახეთ გაჩვენებთ ვიზუალიზაციის პრინციპით Unda შექმნათ თქვენი ეს ბედნიერება თქვენ და თქვენი მეორე ნახევარი ირგვლივ წარმოიდგინეთ რომ ხართ კაფსულაში კვერცხისებურ რაღაცა ნაჭუჭში ენერგეტიკული ნაჭუჭი წარმოიდგინეთ ირგვლივ თქვენ ორნის შუაში ენერგეტიკული ნაჭუჭი და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ რომ ამ ნაჭუჭში ვერავინ ვერ აღწევს და რომ დაცული ხართ თქვენ შეგიძლიათ ეს ნაჭუჭი წარმოიდგინოთ როგორც ცისფერი ფერი, რაღაცა ცისფერი ნისლი, ან შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როგორც ფარდა, ну რაღაცა აი ეს რაღაცა წინააღმდეგობა და შუაში თქვენ ეს მუშაობს, ვიზუალიზაცია მუშაობს და არაერთხელ არის ნაცადი ჩემს მიერაც და საერთოდ ზოგადად აპრობირებულია. აი აქ ჩანს ასეთი სიტუაცია. Შეამჩნევთ თუ არა ადამიანებისგან ასეთ დამოკიდებულებას იმ წუთში გააცნობიერეთ თქვენი მდგომარეობა რომ ესე იგი თქვენ შეგიძლიათ რომ ეს აღიქვათ როგორც ნეგატიური ენერგეტიკული ქანქარები ეს არის ტიპიური ენერგეტიკული ქანქარა რომელიც ცდილობს რომ შემოაღწიოს თქვენ ცხოვრებაში გააცნობიერებთ თუ არა აი ამ სიტუაციას ეს ენერგეტიკული ქანქარები დაიხევენ უკან არ აყლეთ არავის არ შეხვიდეთ კონფლიქტში არავისთან არავის არ დაუწყოთ ახსნა განმარტება რატომ და რისთვის აკეთებთ ამას მიხვდით ხო არავის თუნდაც შეგეკითხონ რომ აი მაგალითად მოგილოცათ ვიღაცა მოგილოცათ ოი გილოცავ ამ ბედნიერებას გაბედნიერებას აკარგი ადამიანია შენს გვერდით და რაღაცა უთხარით მადლობა და მორჩა მეტი არაფერი აბსოლუტურად შეიძლება წამოვიდე შეკითხვა ვინ არის სად მუშაობს ისა ესა არავინ არ დააკმაყოფილოთ მაგ თქვენი ინფორმაციებით იმიტომ რომ ეს ინფორმაციები თქვენ არიცით როგორ იმუშავებს შურიანი ადამიანის ქვეცნობიერში რას გამოგიგზავნით ის სამაგიეროდ რა ენერგიებს გამოგიგზავნით ხო ამიტომ ცოტა ილაპარაკეთ ღვთის მადლზე რომელიც მოდის თქვენს ცხოვრებაში თქვენი ზეიმი ჩანს დიდი ზეიმი თქვენ ზეიმობთ ვიღაც ადამიანებთან ერთად სავარაუდოდ ესენი არიან უკვე თქვენი გულშემატკივრები რომელთაც შეგიძლიათ ენდოთ აი ნახეთ სიტუაცია რომელიც თქვენთან მოდის ეს არის დიდი ხნის ოცნება თქვენი შეიძლება ქვეცნობიერად და აი იცით რაიმე ცოდნის გარეშე თქვენში არის აი ეს რაღაცა რომ ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ წარმოდგენილი ქონდათ რომ თქვენი მომავალი იქნებოდა ასეთი და მოვიდა კიდევაც ასეთი მომავალი შესანიშნავი ბედი შესანიშნავი ცხოვრება და შესანიშნავი სიტუაცია რომელიც გელოდება ახლო მომავალში და ნახოთ შევეკითხოთ ახლა როგორი გზნობთ თავს ესე იგი შევთანხმდით ვინც არ უნდა კითხოთ გამოკითხოთ რაც აპირებთ როგორ აპირებთ ვინ არის სად მუშაობს ისა ესა რა წარმოადგენს არავინ არ დააკმაყოფილოთ არავინ ეცადეთ რომ იმ წუთში მოიფიქროთ რაღაცა მიზეზი ან დაკავებული ვარ ან საქმე მაქვს ან საქმეზე გავრბივარ ან რაღაცა მოიფიქრეთ
და რომ არ დააკმაყოფილოთ ენერგეტიკული ქანქარას ინტერესი. Ვნახოთ, რა გელოდებათ თქვენ მომავალში ამ პიროვნებასთან ერთად. Ხო, აი აქ ჩანს, მე არ ვიცი ახლა ეს ინფორმაცია იმოქმედებს თუ არა, თქვენ შეძლებთ ამ ენერგეტიკული ქანქარების ჩახშობას და გამკლავებას მათთან, ეს უკვე ძალიან კარგია. Აი აქ ჩანს, რომ რაღაცა ბედნიერ გამოსავალს კი არა და შეთავაზებას ხებულობთ სამყაროდან. თქვენი ბედნიერება ჩანს და თქვენზე შეყვარებული მამაკაცი, რომელიც აფანატებს თქვენზე. Da, ვნახოთ რამდენად ბედნიერად იგრძნობთ თავს მასთან ერთად. Რამდენად ბედნიერად იგრძნობთ თავს მასთან ერთად. Არაჩვეულებრივი. Ოღონდაც ერთი ნაკლი გაქვთ. Ერთი ნაკლი გაქვთ თქვენ, ეს არის წარსულის ფიქრებში, წარსულის ფიქრებზე ჩაჭიდება და ნოსტალგია. Ნოსტალგია. Რაღაცა უნდა იფიქროთ წარსულზე, როცა ასეთი ბედნიერება მოდის თქვენთან. თქვენ ხო ღვთისშვილი ხართ. ღვთის ხატებად შექმნილი ხო? ღვთის მსგავსად შექმნილი. თქვენ შეგიძლიათ თქვენი ცხოვრება შექმნათ ისე, როგორც თქვენ გინდათ. ყველა კი არ ვამბობ ხოლმე, თქვენ ვართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი. Tu ადამიანს რამე ემართება, საკუთარი თავით ემართება. Თქვენ შეგიძლიათ შექმნათ თქვენი ცხოვრება, თქვენი ინტერესების მიხედვით, როგორც გნებავთ. Აი თქვენ, მაგალითად, აი ხა ვინც მიყურებთ, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, თქვენ შეგიძლიათ თქვენი ცხოვრება შექმნათ ისე, როგორც თქვენ გსურთ. Თქვენ გაქვთ ამისი პოტენციალი. Თქვენ ხართ ღვთისშვილი, გწამთ ღმერთის გწამთ სამყაროს უზენაესი ძალების. Აი აქ ნახეთ. Აი აქ ჩანს. აქ ჩანხართ თქვენი პიროვნება, როგორც ასეთი. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც არის ძალიან მინიმალისტი. Მოდის ბედნიერება აღებულობთ ამას და აი არ აგივარდებათ თავში. არ გამეტიჩრდებით. მიიღებთ ამას როგორც ღვთის მადლს. Da, იქნებით აი ამ ბედნიერებაში. Ხვდებით ხო? Დიდხანს, დიდხანს იქნებით. Ანუ რითი თქმა მინდა თქვენ იცით აი ეს დაუწერელი კანონი, რომ შეინარჩუნოთ წონასწორობა აი ამ ბედნიერებაში. Მინდა გესურვოთ ბედნიერება მართლაც არაჩვეულებრივი ინფორმაცია ამოვიდა და აი აქ ამოვიდა კიდევ ესეთი ნახეთ. ხელთ კი ყრიათ გასაღები. Რომელსაც თქვენ მალე შეაღებთ. მალე შეაღებთ, ეს არის ბედნიერების გზა. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება ჩემო კარგო, რომელსაც წლების მანძილზე ვიზუალიზირებდით. გესმით? რაღაც წარმოსახვაში ოცნებობდით ამ ბედნიერებაზე. Და მოვიდა კიდევაც, თქვენ მოიზიდეთ ეს ბედნიერება. Აი ასე მუშაობს რეალობის ტრანსერფინგი სინამდვილეში. Მაგრამ ეს თქვენ ბუნებრივად გამოგივიდათ. Pasuhi gakciat Vadim Zelandis tarom varianta sivce da ესეგი მოკლე რეზიუმეს სახით თქვენ ცხოვრებაში მოდის დიდი ბედნიერების პერიოდი დგება და გაითვალისწინეთ რომ არ გამოკვებოთ ენერგეტიკული ქანქარები ჭორიკან ადამიანები რომლებიც ეცდებიან რომ ცხვირი ჩაყონ და ყველაფერი გაიგონ ამ ურთიერთობის ირგვლივ არ მისეთ მათ საშუალება რომ გამოიკვებოს მათი ენერგია წინააღმდეგ შემთხვევაში მოხდება ის, რომ აი ეს მადლი რაც მოდის, მადლი ღვთისა, ასე ვთქვათ, წარიტაცებენ ამ ენერგიას ნაწილობრივ მაინც აი ეს მოშორნე ადამიანები დააბინძურებენ აი ამ დიდ ბედნიერებას გესმით, ამიტომ გაუფრთხილდით და როგორ უნდა გაუფრთხილდეთ, ეს უკვე აგეხსენეთ. შეიქმნით ენერგეტიკული კაფსულა და აი ამ კაფსულაში მოთავსდით თქვენ და თქვენი მეორე ნახევარი. Შექმნით რაღაცა სამყარო. თქვენი სამყარო შეუვალი, დაცული, რომ ვერ შემოაღწიოს შურიანმა და ნეგატიურმა ადამიანებმა. Ვერ შემოაღწიონ.
ai seti iqo chveni dghevandeli gashla anu uakhloesi dghebis bednieriba romelsats gimzadebt samqaro romelsats unda itsodet es informatsia unda itsodet გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწყაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის პირველ რიგში, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. Da, mirke, da, mi mesijet, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Skype-ში, Telegram-ში. Da, vihale. Telegram-ში, da, mirke, momțeret, da, da, tkvat, tkvatvis, dro, saati, da, gavshalot, taro. Tkven savi shekitkhvebze, tkvenive chartulobit. Minda gisurot, jamrteloba, bednireba, kargat qopna, da, khtishetsevna, konodet. Momaval shekhvedramde.